ორი ლუდი მოგვიტანე. ერთი წვენი და ერთი ფრი. ისა და ერთი ბორში რა. უნდა დაიწყო მიჩვევა. ო, კარგი რა. ბორში ხუმრობა იყო? ხო, ხუმრობა იყო. არ მინდა რა ამ ჯარში, რა გავაკეთო, ჰა? ან რასაც სხვები აკეთებენ, ან აზიდვები. ნინი მომისმინე. აი, ხო არიან ექიმები, რომ ამბობენ, რომ აი ამას რაღაც ჭირს და ჯარში არ წაიყვანოთო. კი. ხო. აი, რუსო ხო ექიმია? არ დამეხმარება? არა. რუსო ალერგოლოგია. ალერგია მაქვს. ვიდ. აი, იარაღს რო ვიდებ მაყრის. ან დურბინს რო ვიდებ სახეზე, ფოთლავს აი ამ ეფშე. ხო. ან ჯარის ბალიშის მტვერზე ბურძგლავს. ისე მართლა რო წარმოვიდნენ ხოლმე მართლა ბურძგლავს. მარჯვნისა კენდა გაჩუმდა. ჯარმა! კარგად გამოიყურები დღეს. შეწყვიტა. გამოიწერეთ ემიგრანტ TV. მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.